გამარჯობა, მეგობრებო. Hello. ვერ გავიგე ვერაფერი ამ ფილტრში რომ უნდა ვქნათ, შენ გაიგე? მგონი ჩვენ უნდა გავასუფთავოთ ტელეფონები, რომ ყინულში აღარ იდოს, მაგრამ ზევით რო ყინული ხატია ისევ. ზევით რო ყინული ხატია ისევ, მეც ვერაფერი ვერ გავიგე რა უნდა ვქნათ, მაგრამ მოდი აბა ვცადოთ. მანამდე შენ აუცილებლად დაალაიქე და თან დააკომენტარე, გამოგვივა თუ არა როგორ გონია. აბა ვნახოთ. მგონი ჯერ უნდა მოდი აი ესე გავაკეთოთ. მერე რა უნდა გავაკეთოთ? ეს და ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ჯერ გავყინოთ? აი ეს ყინული რო ჩამოვა, ყველაფერს ერთად გაყინავს. ხო და აღარ გვრჩება მეტი. თუ ჯერ ცეცხლი დავანთოთ. მოდი აბა ვცადოთ ცეცხლი. არა, მოდი ჯერ ყინული. აბა ზუეფაზე. ზუეფა. ზუეფა. მე მოვიგე. ქოზე დავაფარე. სამჯერ. ზუეფა. ორი მე მოვიგე. ზუეფა. სამი მოიგე. კაი, შენ რას აკეთებდი? ემას ვაკეთებდი მე. და ეხლა უნდა გავყინოთ? აბა, რა არაფერი? ეგ როგორ? რა უნდა გაგვიკეთა? ვერაფერი ვერ გავიგეთ. მოდი 500 ლაიქის მერე კიდევ ერთხელ ვცდით. აუცილებლად დაალაიქე. აბა რა.